აგრძელებთ საუბარს ბავშვზე და ამ შემთხვევაში უკვე მედიაწიგნიერებაზე. სოციალური ფსიქოლოგი, მედიაწიგნიერების ექსპერტი ანა გვეტაძე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. მოდით პირველ რიგში ვთქვათ, რა კრებულია მედიაწიგნიერება, რა უნარებს მოითხოვს ის ადამიანისგან და რამდენად ცვალებადი შეიძლება იყოს ზოგიერთი ამ უნართაგან. მადლობა პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ ეს თემა არის საკმაოდ საინტერესო და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი 21 საუკუნეში, რადგან მედიაწიგნიერება არის ის ბაზისური უნარი, რაც ყველა ჩვენგანს უნდა გაგვეჩნდეს იმისათვის, რომ შევძლოთ წარმატებულად ფუნქციონირება დღეს. თვითონ მედიაწიგნიერება ტერმინი ძალიან დამოკიდებული არის ხოლმე. რეალურად მედიაწიგნიერება საკმაოდ ფართო არის და ფართო უნარებს მოიცავს. მოკლედ რომ შევეჯამოთ, ეს არის კრიტიკული და ლოგიკური აზროვნების უნარები, რომელიც მოიცავს უშუალოდ მედია ინფორმაციის მოხმარებას, მიღებას, გავრცელებას ამ მედია ინფორმაციის და შემდგომ უკვე რა თქმა უნდა მედია ინფორმაციის შექმნას თავადაც. რაც შეეხება ცვლილებებს, ბაზისური უნარები, რომელი უნარებიც მედიაწიგნიერებისთვის არის მნიშვნელოვანი, არის უცვლელი და ეს არის კრიტიკული და ლოგიკური აზროვნება, რის გარეშეც მედიაწიგნიერება არ არსებობს. დანარჩენი უნარები არის რა თქმა უნდა ცვალებადი, იქთან გამომდინარე რა ცოტა ტექნოლოგია მოთ აქტიურად ვითარდება. დღეს უკვე მაგალითად დღეს თუ რაღაცას ვისწავლით, ხვალ უკვე შეიძლება ის ძალიან აღარ გამოგვედგეს, იქიდან გამომდინარე საკმაოდ სწრაფად ვითარდება ეს ყველაფერი და გვჭირდება მუდმივი განვითარება იმისთვის, რომ ამას დავეწიოთ. და აი მედია ჩვენ ბავშვებზე საუბრობთ და მედიაწიგნიერება თითქოს აი რაღაცა ნონსენსური არის და თანამედროვე სამყაროში ალბათ ჩვენ უნდა მივმართოთ მედიაწიგნიერებაში რაღაც დახმარებას ბავშვებთან, თუმცა აი რა ასაკში უნდა დავიწყოთ მედიაწიგნიერებაზე ბავშვების რა ასაკში ზრუნვა და რამდენად მნიშვნელოვანია ადრეულ ასაკში ამაზე ფიქრი, საუბარი და მსჯელობა. მედიაწიგნიერება მნიშვნელოვანია, მე თუ გითხოთ დაბადებიდან, აი რატო? იმიტომ რომ შესაძაც ბავშვი იბადება, დღეს უკვე მას უწევს მედიასთან კომუნიკაცია პირველივე დღესვე. მედიის გაგება შეგვიძლია ფართოდაც, ეს არ არის მხოლოდ ტელევიზია, სოციალური მედია, რადიო და ასე შემდეგ. არამედ მედია არის ყველაფერი, ნებისმიერი რეკლამა, სათამაშო, მულტფილმი, წიგნი, ზღაპარი, ეს ყველაფერი არის უკვე მედია. შესაბამისად, მედიაწიგნიერების უნარების განვითარება უკვე საკმაოდ ადრეული ასაკიდანვე, სკოლამდელი ასაკიდანვე შესაძლებელია, რომ შობელმა დაიწყოს და რა თქმა უნდა, მერე უკვე სხვადასხვა ეტაპებით უნდა განვითარდეს სასკოლო ეტაპზე. და არა მხოლოდ სასკოლო ეტაპზე, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში, იმიტომ რომ მედიაწიგნიერების უნარი არის ისეთი უნარი, რომელსაც ვერ ამოვწურავთ, ვერ ვიტყვით, რომ განვითარეთ ეს უნარი და მორჩა. არა, ცხოვრების ბოლომდე გვჭირდება სულ ახალი და ახალი რაღაცის შეძენა იმისათვის, რომ გაუმკლავდეთ ამ განმავლობას. თუ რამე კატაკლიზმი არ მოხდა, არ გაი ტიშა ისე ფეისბუქი და მეტა მთელი პლატფორმა და ასე შემდეგ. ეს როგორც წესი მაქსიმუმ რამდენიმე საათი. საათი ისე უნდა დაუბრუნდეთ მედიაწიგნიერებას მე ერთ საათში. ხო, აი საინტერესოა, მედიაწიგნიერება გვჭირდება იმისთვის, რომ ვიღაცა, ვინც დაინტერესებულია რაღაც ყალბი ამბის გავრცელებით, ეს ამბავი ვერ შემოყვასავს უხეშად თქვა. მაგრამ მეორე მხრივ ვხედავთ, რომ იმ ქვეყნებში, სადაც მედიაწიგნიერების დონე საკმაოდ მაღალია, ასევე ჩნდება ყალბი ამბები და ზოგიერთი მათგანი წარმატებითაც ვრცელდება. საინტერესოა და არა მხოლოდ ყალბი ამბები, ამას მე მთლიანად რა შექმნილების თეორია დაეშენება და ძალიან ბევრი მიმდევარი უჩნდება. მით უფრო ღია ინტერნეტის ეპოქაში ამისი შეჩერება რთულად ჩანს. არსებობს კვლევა, რომელიც დაგვადგენინებს კავშირს მედიაწიგნიერების ხარისხსა და ყალბი ამბების გავრცელებას შორის. იმიტომ შეუიარაღებელი თვალით ყალბი ამბების გავრცელება, ნახევრად თქმული სიმართლის გავრცელება არის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა თანამედროვე სამყაროში. რა თქმა უნდა, დეზინფორმაცია, მისინფორმაცია, მაუინფორმაცია, ეს არის ის ძირითადი გამოწვევები, რის წინაშეც ჩვენ დღეს ვდგავართ. რაც შეეხება მედიაწიგნიერებას, მედიაწიგნიერება არის რეალურად ერთადერთი ქმედითი იარაღი ბრძოლისათვის, იმისთვის, რომ ვებრძოლოთ ყალბი ინფორმაციას. ყალბი ინფორმაციის გავრცელებას ყოველთვის აქვს რაღაც კონკრეტული მიზანი და ვრცელდება კონკრეტული მიზნისთვის და ეს მიზანი არის ადამიანებზე ზეგავლენის მოხდენა. და ზეგავლენას ახდენენ იმასთან დაკავშირებით,
დაკავშირებით თუ რა ვიცით ჩვენ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, რა დამოკიდებულება გვაქვს, რას ფიქრობთ, მოგწონს არ მოგწონს და ბოლოს რა თქმა უნდა უკვე ქმედებებზე. მედიაწიგნიერება ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია, რატო? იმიტომ რომ როდესაც კრიტიკულად და ლოგიკურად ვიაზრებთ კონკრეტულ ინფორმაციას, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ასევე ვიაზრებთ რა მიზანი ქონდა ამ ყალბი ინფორმაციის გამავრცელებელს, მაშინ როდესაც იქნებოდა საერთოდ ეს ინფორმაცია. როდესაც ამ მიზანს უკვე კარგად გავიაზრებთ, ვარაუდობთ, რომ რთულია, რა თქმა უნდა, რომ ჩვენზე ზეგავლენა მოახდინონ. და ამ კუთხით საკმაოდ, ასე ვთქვათ, დიდი მუშაობა არის საჭირო იმისათვის, რომ ჯერ ვიფიქროთ, რისთვის შეიქმნა საერთოდ ეს ინფორმაცია, რა მიზანს ემსახურება, ვისზე უნდა ზეგავლენის მოხდენა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყალბი ინფორმაცია და ზოგადად მედიაწიგნიერების უნარების განვითარება მარტო საქართველოს წერე გამოწვევა, მსოფლიო მასშტაბით არის გამოწვევა. მაგალითად ისე შეგვიძლია ავიღოთ ფინეთი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე არის ზოგადად განათლების და ასევე მედიაწიგნიერების მიმართულებითაც და რეიტინგებში. მკაცრავად? კარგ რეიტინგებში როგორც წესი არის. უნდა კი და შეზო მათთანაც კი არის ეს პრობლემა. რა თქმა უნდა, ის მათთანაც ბტყელია დედამიწა. შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი იჯერებს ამ ყალბი ინფორმაციას და რატო იჯერებს? იმიტომ რომ ყალბი ინფორმაცია ძირითადად არის ხოლმე ჩვენ ემოციებზე მომართული, ეფექტურად კი უფრო მეტად დამეჯერებელი რა იყოს ბევრმა ადამიანმა რა დაიჯეროს და ვიჯეროთ იმიტომ რომ საინტერესოა, ემოციური არის და ჩვენთან არის ახლოს. როდესაც ემოციები ერთვება უკვე კრიტიკულ და ლოგიკურ აზროვნებასთან, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო გვიჭირს მთავარი ამბის ამოცნობა და იმის გარკვევა, რომ კონკრეტული ინფორმაცია შეიძლება იყოს ყალბი. თუმცა აი თვითონ კრეტ ბრაზაში კრიტიკული აზროვნება იქაც ხედავ გამოწვევას. მე როგორც ადამიანი მგონია, რომ 21 საუკუნის ადამიანისთვის კრიტიკული აზროვნება ყველაზე რთულად მისაღწევი პროცესია, იმიტომ რომ ყველაფერი ზედაპირზე გვაქვს, ყველაფერი გვაქვს, ყველაფერი ესე გვიდევს, ლეპტოპის ეკრანზეც ყველაფერი დესკტოპზე გვაქვს, არც ვეძებთ სადღაც ხომ. და ისედაც ძალიან სუბიექტურია. ხა მე რაც მომისმენია შეთქმულების თეორიები, ბტყელი დედამიწაა ხსენ ჩვენ ყავდა სტუმარი, რომელთანაც ეს ნიკუშა, ეს თემა ნიკუშა მახსენა, მომისმენია აი ამ მიმდევრების ლოგიკური მსჯელობა იმის შესახებ, რატო არის დედამიწა ბტყელი და რატო გვატყუებენ და ასე შემდეგ. საკმაოდ ლოგიკური მსჯელობის, ესე იგი, უბრალოდ ცოდნის უკმარისობის შემთხვევაში, შენ როცა არა გაქვს აყრდენი საკმარისი, ძალიანაც კარგად შეგიძლია გაყვე. აი აქ რა ინსტრუმენტები შეგვიძლია გამოვიყენოთ ამ კრიტიკული აზროვნების, მართლაც კრიტიკულ აზროვნებად ჩამოყალიბების და როგორ უნდა იყოს განათლების სისტემა ამაში ჩართული, იმიტომ რომ ეს საბაზისოც რაც ვახსენე, ის ნამდვილად განათლების სისტემის საკითხია, ამას ვერ გასწავლის ვერც დედა, ვერც мама და ვერც საზოგადოება, ხომ ასე? ეს უნდა ისწავლო მერხზე, სკოლაში და ასე შემდეგ. კი, გეთახმებით იმაში, რომ დღეს რეალურად იმდენად დიდი რაოდენობით არის ინფორმაცია, რომ წამები გვჭირდება ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რომ პასუხი ვიპოვოთ, თუმცა პასუხები არის ძალიან ბევრი. და ამ პასუხებიდან უნდა ამოვარჩიოთ ის პასუხი, რომელიც იქნება ჩვენთვის შესაბამისი და იქნება სანდო. რა თქმა უნდა, ნებისმიერი სახის ინფორმაციის განხილვისას მნიშვნელოვანია, რომ დავსვათ კონკრეტული კითხვები. და ამ კითხვებზე პასუხის გაცემის შემთხვევაში უკვე უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, რამდენად ღირს ან არ ღირს, რომ დავუჯეროთ იმ კონკრეტულ ინფორმაციას, რომელ ინფორმაციასაც ჩვენ ვხვდებით. რაც შეეხება სასკოლო განათლებას, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, სკოლა არის ის ადგილი, სადაც ბავშვმა უნდა განივითაროს უბრალოდ ეს კრიტიკული აზროვნების უნარები, ლოგიკური აზროვნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ასევე ტექსტის მთავარი გზავნილის დადგენა. იმიტომ რომ აი ეს გვეხმარება შემდგომ უკვე მედიაშიც, რომ ამოვიცნოთ ეს ყალბი ინფორმაცია და ეს იწყება არა მხოლოდ სკოლაში, არამედ იწყება ზღაპრებით, მულტფილმებით და ასე შემდეგ. და სკოლა საკმაოდ აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ 2011 წლიდან საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მედიაწიგნიერება როგორც ჯერ კომპეტენციათ ისე შეიტანა ეროვნულ სასწავლო გეგმაში და აქტიურად ხდებოდა ინტეგრირება უშუალოდ მედიაწიგნიერების კომპეტენციების სხვადასხვა საგნობრივ ჭრილში. თუმცა გასახარი ამბავი კიდე რაც არის ის, რომ რამოდენიმე წლის წინ კომუნიკაციების კომისიამ და ინსტიტუტური კომუნიკაციების კომისია არის ქვეყანაში მედიაწიგნიერების განვითარებაზე პასუხისმგებელი ორგანიზაცია, ახალი პროექტი დაიწყო განათლების სამინისტროს მხარდაჭერით და ასევე UNICEF-ის დაფინანსებით.
მედიაწიგნიერება შედის სკოლაში უკვე როგორც არჩევითი საგანი. მეათე კლასის მოსწავლეებს უკვე ექნებათ იმისი შესაძლებლობა, რომ სკოლაში ცალკე საგნად ისწავლონ საერთოდ მედიაწიგნიერება, რაც რა თქმა უნდა ხელშეუწყობს იმას, რომ ჩვენ მივიღებთ მედიაწიგნიერ განათლებულ საზოგადოებას, რომელიც აქტიურად შეძლებს, რომ გაუმკლავდეს ზუსტად აი ამ გამოწვევებს, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობთ. რა საფუძველზე უნდა დაშენდეს ეს ცოდნა? აი თქვენ ახსენეთ, რომ მეათე კლასიდან შეეძლებათ მოსწავლეებს არჩევა მედიაწიგნიერების, რაც რამდენადაც ხვდები ნიშნავს იმას, რომ მანამდე წლებში მეცხრე, მერვე, მეშვიდე თუ პირველ თუ მესამე კლასში მოსწავლეებმა უნდა მიიღონ რაღაც ცოდნა, რაზეც დაშენდება შემდეგ ის ინსტრუმენტი, რომელსაც მიიღებენ მედიაწიგნიერების სახით. რა არის ეს ბაზა, რომელზეც შენდება მედიაწიგნიერება? აი ეს ბაზა შეგვიძლია რეალურად ორ განსხვავებულ ნაწილად დავყოთ. ერთი არის სწავლა მედიაზე, მეორე არის სწავლა მედიით. და ასევე, რა თქმა უნდა, რაც ვახსენეთ, აი ეს კრიტიკული და ლოგიკური აზროვნების უნარების განვითარება ტექსტთან მუშაობის პროცესში. სწავლა მედიაზე ნიშნავს იმას, რომ ზოგადად ინფორმაციას მივაწვით, თუ როგორ მუშაობს მედია, რას იყენებს, რა ტექნოლოგიებს იყენებს და ასე შემდეგ. მედია ტექნოლოგიების სწავლების პროცესში ჩართვაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ უნდა შევხედოთ ტექნოლოგიას, მედიას, როგორც რაღაცას, რაც პირიქით ხელს შეგვიშლის სწავლის პროცესში. არა, თავია რომ მედიის სარგებლიანად გამოყენება ვიცოდეთ. მაგალითად, ერთ-ერთი კომპლექსური დავალება არის სასწავლო პროცესში ვებხის ყავსანთან დაკავშირებით მედია რეპორტაჟის გაკეთება, რაც ასევე ძალიან საინტერესო არის. შეიძლება ბავშვებს დავავალოთ უშუალოდ ფოტოკოლაჟების გაკეთება, მედია რეპორტაჟების გაკეთება და ასე შემდეგ, რაც დაეხმარებათ იმაში, რომ ისწავლონ მედია როგორ მუშაობს, მექანიზმი, კი და როდესაც უკვე თავად მოუწევთ უშუალოდ მედიასთან შეხება, ზუსტად ეცოდინებათ ისინი რა საკეთებენ, იმიტომ რომ აქეთ მხარეს უკვე ნაამყოფები არიან გარკვეულწილად. გარდა ამისა, თქვა უნდა მნიშვნელოვანი არის სახალისო საგანმანათლებლო აქტივობების განხორციელება პირობითად თამაშებიან. თამაში სწავლებაც საკმაოდ აქტიურად ეხმარება მოსწავლეებს იმაში, რომ კარგად დაიმახსოვრონ ის უნარები, რომელ უნარებსაც ინვითარებენ და ასევე საკმაოდ აქტიურად შეგვიძლია გამოვიყენოთ ფილმები და მულტფილმები სასწავლო პროცესში მედიაწიგნიერების მიმართულებით. და ერთ-ერთი პროექტს ვახსენებ, რომელიც ასევე საკმაოდ საინტერესო არის. კომუნიკაციების კომისია მუდმივად საუკეთესო ევროპული პრაქტიკის პროექტებს ანხორციელებს, ქართულ რეალობაზე ადაპტირებას უკეთებს და საკმაოდ აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. და პირობითად არის ერთი ესეთი პროექტი, რომელიც სახელიც არის მედიის გასაღები, რაც არის ონლაინ პლატფორმა, რომელიც განთავსებულია ვებგვერდზე მედიაწიგნიერება.gr. და ამ ვებგვერდზე შესვლის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ფილმების ჩამონათვალი ასაკობრივი კატეგორიების მიხედვით. ავირჩევ მაგალითად 4 წლის ბავშვისთვის განკუთვნილ ფილმს, შევალავ კონკრეტულ ფილმში და იქ არის ჩამონათვალი, რა კითხვები უნდა დაუსვა ბავშვს მას შემდეგ, რაც ამ კონკრეტულ მულტფილმს, ამ ფილმს ნახავს. ეს დაეხმარება ბავშვს ზუსტად აი მოემზადოს იმ მეათე კლასისათვის. ყველამ ვიცით, რა ფილმების ყურება და მულტფილმების ყურება არის ძალიან სახალისო, კარგი, უყვართ ბავშვებს, მაგრამ შესაძლებელია, რომ ეს გამოვიყენოთ აი ზუსტად აი ამ განვითარების მიზნით, რა ისეთი დავალებები მივცეთ და ისეთი კითხვები დავუსვათ, რაც გამუშავებთ ზუსტად იმ უნარს, რომ თავარი სათქმელი რაც იყო კონკრეტულად ამ ფილმისგან, რაც უნდა ისწავლოთ, აი ეს დაიჭირო ზუსტად. ან ისწავლოთ, ან პირიქით გაიაზრებინათ, რომ ამ ისწავლა არ არის, იმიტომ რომ ფარული მესიჯებიც უამრავია თანამედროვე მულტიპლიკაციაში და ცოტა ისეთი სახიფათოც კი ალბათ მშობლებს ზუგს არ მოწონს. აი დამაინტერესა, თქვენ ახსენეთ, უნდა დაუსვათ, რამდენად ჩართულები არიან მშობლები და რამდენად ესაჭიროება ეს ჩართულობა, მშობლების ჩართულობა მედიაწიგნიერებას ბავშვებში. მახსოვს, ბებია ჩემი იყო თავადი პოლონელი და როცა საბჭოთა კავშირი ესე იგი გუგუნებდა, ყველა მესიჯზე, ყველა საბჭოურ მესიჯზე ამბობდა პროპაგანდა. უბრალოდ არ აინტერესებდა არაფერი იქ რა ეწერა. აი, რამდენად ჩვენც ეს შორს არისო? არისო რა თქმა უნდა. თან ბავშვებზე იყო ერთ-ერთი მესიჯი, რომელიც წაუკითხე და ისე ხელი ამიკრა. ეს პროპაგანდა არისო, რომ პირ გულზე მომხვდა, რომ ბავშვები არ ყოფილან ყვავილები, ესე ვთქვათ. და
მაგრამ ძალიან კრიტიკული აღქმა ჩამომიყალიბდა ხომ ამის შედეგად? აი, რამდენად უნდა ვიყოთ მშობლები ესე ჩართულები ამ პროცესში და რა მეთოდით, რა ტექნოლოგიებით და რა ვიცით საქართველოში რამდენად არიან მშობლები ჩართულები? არსებობს რამე სტატისტიკა ან დაინტერესება ან მშობლების განათლების პროგრამები, რომ მშობლებიც ჩართოთ ამაში? იმიტომ რომ სკოლა გასაგებია, რომ ბავშვებზე მუშაობს, მაგრამ სახში რა დახვდებათ, იმასაც ხომ აქვს რაღაც მნიშვნელობა გარკვეული? სტატისტიკა სამწუხაროდ ამ სანდაკავშირებით არ არსებობს, თუ უშუალოდ მშობლები რამდენად მომზადებულები არიან იმაში, რა ჩაერთონ მედიაწიგნიერების განვითარებაში. თუმცა შემიძლია თქვა, რომ კი არსებობს სხვადასხვა პროგრამა, უფრო არასამთავრობო ორგანიზაციები, ასოციაციები ანხორციელებენ ტრენინგებს მშობლებისათვის იმისთვის, რომ მაქსიმალურად განუვითარდეთ მათ მედიაწიგნიერების უნარები. გარდა ამისა, ყოველჯერ ახსენე და კიდევ ახსენებ, რომ კომუნიკაციების კომისია საკმაოდ აქტიურად მუშაობს მშობლებთან, სხვადასხვა საგანმანათლებლო რესურსების მომზადებით, მათთან შეხვედრებით, საინფორმაციო სახის დისკუსიებით და ასე შემდეგ. მშობელს კი ძალიან დიდი მნიშვნელოვანი როლი აქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვი საკმაოდ დიდ დროს ატარებს სახლშიც და ამ კუთხით აქტიურად უნდა ჩაერთოს, რა თქმა უნდა, მშობელიც და ხელი შეუწყოს იმას, რომ განუვითარდეს ბავშვს ეს ბაზისური უნარები. თუმცა, რომ გავყოთ, ალბათ უფრო მეტ მნიშვნელობას სკოლას მივანიჭებდი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ის ადგილი, სადაც ბავშვი სწავლობს რეალურად და აქ უკვე დამაკავშირებელი როლიც არის ალბათ, რა თქმა უნდა, შემთხვევები, რომ მე მიდიან ბავშვები ბებია ბაბუას სამშობლოდან ეუბნებიან, რომ ეს არისო და ასე შემდეგ. სკოლა არის ეს ჯაჭვი, როდესაც მასწავლებელი გადასცემს ბავშვს ინფორმაციას, ბავშვი მიდის სახლში და უკვე ელაპარაკება მშობელს, ბებიას, ბაბუას და ეს ჯაჭვი ძალიან კარგად იკვრება და შესაბამისად უფრო მეტად ეხმარება ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მედიაწიგნიერების უნარების განვითარებას. ანუ ამ შემთხვევაში ბავშვები არიან ჩვენი აგენტები ამ სივრცეში. ეს რა დაგაგიზიარებია ბაბუ, არ გაგიგიარებია? მშობლების მედიაწიგნიერება ხომ მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ დისციპლინად მშობლებს მედიაწიგნიერება არ უსწავლიათ, ხო? ვინც ახლა არიან მშობლები, თუ მათი პროფესიული საქმიანობა არ უკავშირდება, მომიჩნავე არ არის, ან უშუალოდ არ უკავშირდება მედიაწიგნიერებას, მათ არ აქვთ ნასწავლი, ხო? მათ შორის ჩემთაობას სკოლაში არ უსწავლია მედიაწიგნიერება, არ არსებობდა მაშინ ასეთი ახმა ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში. და ალბათ არც ის საფრთხეები არსებობდა იმდენად, რამდენადაც დღეს არსებობს. საინტერესოა დღეს მშობელი, რომელიც დაინტერესებულია, რომ აღზარდოს მედიაწიგნიერი შვილი. თუმცა თავად არ აქვს არავითარი გამოცდილება ამ მიმართულებით. როგორ შეიძლება მოიქცეს, რამდენად არსებობს თავისუფალი რესურსები, რომელსაც მან შეიძლება მიმართოს, როგორ უნდა გახდეს თვითონ მედიაწიგნიერი იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს მომავალი თაობის მედიაწიგნიერებას? დიახ, რა თქმა უნდა, არსებობს თავისუფალი რესურსები, საგანმანათლებლო რესურსები, რომელზეც მქონდა მე საუბარი. ყველა ეს რესურსი არის ხელმისაწვდომი უფასად, შეუძლიათ, რომ ნებისმიერ მომენტში შევიდნენ, ნახონ და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ასევე ძალიან ბევრი საინტერესო ბმულები არის გაკეთებული, მათ შორის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ, რაც დაეხმარება მშობელს იმაში, რომ უფრო მეტად განივითაროს ეს მედიაწიგნიერების უნარები და ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს. და ფასიანი კურსებიც არსებობს, სადაც შეუძლიათ რომ დარეგისტრირდნენ და აიმაღონ მედიაწიგნიერების უნარები. თუმცა ზოგადად, ასე ვთქვათ, ნებისმიერ შემთხვევაში მთავარი რაც არის და რაც ყველა უნდა გავაკეთოთ, არის რომ ყველაფერს უნდა შევხედოთ კრიტიკული თვალით. არაფერი პირდაპირ არ დავიჭეროთ და ჩვენ თვითონაც ეტაპობრივად შევძლებთ რომ განვივითაროთ ზუსტად ეს უნარები, რაც დაგვეხმარება. მათ შორის არ დავიჭეროთ, თუ რაღაცას ამბობს ჩვენთვის ავტორიტეტული ადამიანი. კი ბატონო, ავტორიტეტი, კი, ეს კიდევ ცალკე თემა არის, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ავტორიტეტული პიროვნება რაღაცას გვეუბნება, გვინდა არ გვინდა მაინც უგჯერა და მაგრამ შეგვიძლია გადავიდეთ. შეგვიძლია, კი. თუ ჩავხედოთ მის კომპეტენციებსაც უგჯერა. ბოლოს აუცილებლად უნდა ვიკითხოთ მასწავლებლის შესახებაც, ხო? იმიტომ რომ მშობლების მსგავსად მასწავლებლებსაც მოსწავლეობის პერიოდში მედიაწიგნიერება არ უსწავლიათ. რამდენადაც ხვდები როგორც თქვენი საუბრეთ და როგორც არსებობს დამოკიდებულება მედიაწიგნიერებისადმი, არ მოიცავს მედიაწიგნიერების ცოდნას მხოლოდ იმ პედაგოგისთვის, რომელიც ასწავლის უშუალოდ დისციპლინას, არამედ მოიცავს სხვა დისციპლინის მასწავლებლებისთვისაც. როგორ
იღებენ მასწავლებლები ამ ახალ გამოწვევას, ხო, მასწავლებლების გამოწვევები ისედაც არაკლიათ თანამედროვე სამყაროში. და ეს დამატებითი და მნიშვნელოვანი ასპექტია მათი მუშაობის. როგორ იღებენ ისინი თვითონ აი ამ ფაქტს, რომ რაღაცა უნდა დაემატოს მათ ისედაც დატვირთულ გრაფიკს, და მეორე, როგორ იღებენ, რომ ეს ყველაფერი უნდა ინტეგრირდეს იმ საგანში, იმ დისციპლინაში, რომელსაც შეიძლება მათი აზრით მედიაწიგნიერებასთან საერთო არც არაფერი აქვს. კეთ მასწავლებლებს რაც შეეხება, თუნდა აღნიშნო, რომ საკმაოდ მაღალი არის მათი დაინტერესების და გარდა დაინტერესებისა საკმაოდ მაღალი აქვთ უშუალოდ მოტივაცია, რომ ასწავლონ მედიაწიგნიერება. უშუალოდ როდესაც შევხვედრივ ამ მასწავლებლებს განცხადებული რჩები ხოლმე, იმდენად უნდათ, იმდენად ბევრ კითხვას სვამენ და ასე შემდეგ, საკმაოდ მოტივირებულნი არიან. იღებენ სხვადასხვა ტრენინგში მონაწილეობას, მასწავლებელთა პროფესიული უნარების განვითარების ცენტრი საკმაოდ აქტიურად ახორცელებს ხოლმე მედიაწიგნიერების მიმართულებით ტრენინგების ჩატარებას და ძალიან დიდი არის მოთხოვნა, საკმაოდ დიდი არის მოთხოვნა მასწავლებელთა მხრიდან, თვითონ კომისიასაც მიმართავენ ხოლმე ხშირად იმისათვის, რომ მიიღონ საჭირო უნარჩვევები, რომელიც დაეხმარებათ მათ აი ამ განვითარებაში, და აქტიურად ცდილობენ, რომ ინტეგრირება გაუკეთონ უკვე უშუალოდ არსებულ საგნებში. რაც შეეხება როგორ შეხვდნენ ახალ საგანს, გაუხარდათ, ძალიან გაუხარდათ. და გასახარი მიზეზი, ერთ-ერთი მთავარი ალბათ რაც ქონდათ, იყო კიდევ ის, რომ შეიქმნა სპეციალური სახელმძღვანელო მასწავლებლებისათვის. და ამ სახელმძღვანელოზე დაყრდნობით შეუძლიათ უკვე რომ მასწავლებლებს ასწავლონ და შესაბამისად ზა რესურსი არსებობს. რომელიც არის საკმაოდ კომპლექსური, ინოვაციური, ბევრი სავარჯიშოთი, კომპლექსური დავალებითაც და ასე შემდეგ. და ამ ცოდნის გადაცემის საშუალება რომ ექნებათ უკვე უშუალოდ მასწავლებთან, ეს დანახარებთ და შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ბევრი მასწავლებელია საქართველოში, რომელსაც მართლა აქვს ის უნარჩვევები, რომ მოსწავლეს გადასცეს, ასწავლოს ის უნარები, რაც მისთვის მნიშვნელოვანია. ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ანა გვეტაძე გახლდათ ჩემი გადაცემის ამონაკვეთის სტუმარი, სოციალური ფსიქოლოგი, მედიაწიგნიერების ექსპერტი.